როგორ უნდა შეიქმნას ქვეყანაში მომგებიანი ეკონომიკური გარემო? ამის შესახებ მოძრაობა ჯერ საქართველოს წევრებმა თანამოაზრეებთან ერთად ისაუბრეს. შეხვედრაზე მისულ მოქალაქეებს ვიქტორ ყიფიანის თანამებრძოლებმა საკუთარი ხედვები გაუზიარეს. თქვეს, რომ გამოსავალი ინკლუზიური გარემოს ჩამოყალიბებაშია, რომელიც ერთის მხრივ იმპორტსა და მოხმარებაზე დამოკიდებულებას ჩაანაცვლებს, მეორეს მხრივ კი ექსპორტზე ორიენტირებული ეროვნული პოლიტიკით ქვეყანას ლიდერის სტატუსს დაუბრუნებს. ეს არის პოლიტიკური ინიციატივა, რომელიც ჯერ საქართველოს წევრების მოსაზრებით ფუნდამენტურად შეცვლის არსებულ ჩარჩოს და სახელმწიფოსა და ბიზნესს შორის ახალი ტიპის ურთიერთობას ჩამოაყალიბებს. შეხვედრა ეძღვნება ეკონომიკურ თემატიკას, ჩვენ გამოვაქვეყნეთ ეკონომიკასთან, ბიზნესთან მიმართებაში ჩვენი კონცეპტუალური ხედვა. ამიტომ ჩვენი ამოცანა არის ამ შეხვედრის ფორმატში, აზრთა გაცვლის ფორმატში მივიღოთ უკავშირი საზოგადოებისგან, თუ რამდენად გვეთანხმებიან, არ გვეთანხმებიან ამა თუ იმ შეთავაზებაში. ამიტომ ეს არის ამ მიმართულებით ერთგვარი ჩვენი პრეზენტაცია. ჩვენ უზიარებთ ფართო საზოგადოებას იმ ხედვას და იმ ტექნოკრატიულ ხედვას, რომელიც ეფუძნება საერთაშორისო პრაქტიკას და გამოცდილებას, რომელიც ადაპტირებულია ჩვენს რეალობასთან. და არა რაღაც გალამაზებულ სტატისტიკურ მონაცემებს, რომელიც რეალურად რომლის უკან არაფერი არ დგას. ეს არის რაღაცა ღია და ჩვენი გახსნილი განცხადება გუნდის, რომელიც ჩვენი ხედვა, რეკომენდაციები, მსჯელობა და არგუმენტაცია ფართოდ გაზიარებულია საჯაროდ. დღევანდელ შეხვედრას ესწრებიან სხვადასხვა დარგის სპეციალისტები, განსაკუთრებულად ამ ეკონომიკიდან და ბიზნესიდანაც, ვისთვისაც ფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია ამ განსხვავებული აზრის მოსმენა.